Trebuie să mergem să ne vedem cu elas. Vidre David Schept. Ce ai întrebat despre gătitul este nebulis a câte trebuie să gănghelos, mijelobas, când ați scotit lebi să mirebas. Minda am de nimă tema șeveho. Minda gânsca de bebi David Scho. Moțo de bit. Rad stres. Colazem tavaridam. Nișnolovaniam. Rata gădavarcinot. Ce ai să cuareli adamiane bisticotzle. David Swat. Ce ai nișuile bis. Ciam telobadam. Ca obștilde tertvanet. Amistuis kim, holodam holod ertigza arsebubs. Esaris, vaccinația. Dres omiada, amomși, gamarjuebuli arisis, vinc mters iaragit, codnita, gonierebit, taupirispirdeba. Es iaragi, amomși aris, vaccina. Meimedim auks, ce anis azogadoebis, gonierebis, rat, ce anairi, pataram, Eris, სიცოცხლის უნარიანობის მთავარი ღერძია. Მხოლოდ საფრთხეების რეალური გაცნობიერებით შევძლებთ ამ გამოწვევას ღირსეულად გაუმკლავდეთ. Ავიცრათ, რათა დავიცვათ საკუთარი ჯანმრთელობა, სიცოცხლის უსაფრთხოება და რა თქმა უნდა ჩვენი შვილები, ჩვენი დედები, მამები, ბებიები და ბაბუები. Ამიტომ ყველას მინდა ვთხოვო, მოუწოდო რომ ერთადერთი გადარჩენის გზა ამ რთულ ვითარებაში, რასაც მთელი მსოფლიო ებრძვის, ამ უხილავ მტერს, რომელსაც COVID-19 ჰქვია, ერთადერთი გამოსავალი და შესაძლებლობა ეს არის აცრა. Ჩვენ ყველანაირი საშუალება გვაქვს ვაქცინაციის და კიდევ ერთხელ მინდა ვთხოვო საზოგადოებას, რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა და დავიცვათ ადამიანების სიცოცხლე საკუთარი თავი და ირგლივ ყოფი ადამიანები. Აქვე მინდა გამოვეხმაურო საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ ორი დღის წინ გაკეთებულ განცხადებას ხელფასების მატებასთან დაკავშირებით, რაც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია და სწორი. Ჩვენ ამასთან დაკავშირებით არაერთხელ გვისაუბრია და პანდემიამდე გადაწყვეტილებაც კი ჰქონდა მიღებული ხელფასების დასთან დაკავშირებით, თუმცა არსებულმა პანდემიამ რადიკალურად შეცვალა ჩვენი გეგმები, რადიკალურად შეიცვალა იმ პროექტების განხორციელების პროგრამა, რომელიც გაცხადებული ჰქონდა, იმიტომ რომ მთავარი პრიორიტეტი გახდა სხვა მიმართულებები. Იმის გათვალისწინებით, რომ გვაქვს კარგი ეკონომიკური ზრდა მომავალი წლიდან, როგორც ჩვენ მოვისმინეთ პრემიერის უნდა განკეთებული განცხადება, იანვრიდან შესაძლებელი იქნება ხელფასების მატება. Ჩვენი მიზანია არსებული განაკვეთები შეძლების და გვარად მაქსიმალურად დაუახლოვდეს კერძო სექტორში არსებულ განაკვეთებს. Ამ ორი მაჩვენებლის ერთმანეთთან ბმა მოხდეს, ხელფასების მატებას მუდმივი ხასიათი უნდა ქონდეს, რაც მნიშვნელოვანია, და არ უნდა მოხდეს ისე, როგორც უკანასკნელი წლების განმავლობაში საერთოდ ხელფასების გადახედვა არ მომხდარა, რაც ძალიან ცუდია. Ჩვენ გვაქვს პრობლემები იმასთან დაკავშირებით, რომ საჯარო სექტორიდან ხშირად კვალიფიციური ძლიერი კადრები გაედინება კერძო სექტორში, იმიტომ რომ არსებული ხელფასები ვერანაირ კონკურენციას ვერ უწევს კერძო სექტორს. შესაბამისად, მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ დაუახლოვოთ სახელმწიფო სამსახურში დასაქმებული ადამიანების ხელფასები კერძო სექტორს და მინდა დავავალო ჩემს მოადგილეებს, რომ დაიწყონ მუშაობა ცენტრალურ ხელისუფლებასთან, ფინანსთა სამინისტროსთან, რათა ჩვენ იანვრიდან უკვე შევძლოთ ხელფასების მატება მუნიციპალიტეტში შემავალ სამსახურებისთვის და იქ მომუშავე ადამიანებისთვის, რაც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. Მინდა შევეხო შემდეგ პროგრამას, რომელიც ძალიან წარმატებით მიმდინარეობს. Ეს არის ბინების დაკანონება. Ჩვენ 2017 წელს ჩემის არჩევნო დაპირება იყო ამ პროექტის განხორციელება და მართლა წარმატებით მიმდინარეობს და ძალიან მიხარია, რომ 2000-მდე ოჯახი გავაბედნიერეთ და რა თქმა უნდა ეს პროგრამა გრძელდება წარმატებით. Ჩვენ გასულ კვირას საცხოვრებელი ფართების სიმბოლურ ფასად ერთლარად დედაქალაქში მცხოვრებ 20 ოჯახს გადავეცით. დღეს კი თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის თომაზე გამომაქვს ფართების სიმბოლურ ფასად ერთლარად გადაცემის საკითხი 13 ოჯახისთვის,
მათგან 11 ოჯახი ცხოვრობს დიდუბის რაიონში, ერთი ოჯახი სამგორის რაიონში, ხოლო ერთიც გლდანის რაიონში. გარდა ამისა, დღეს გლდანის რაიონში მცხოვრებ 36 ოჯახს გავახარებთ და მათ საკუთრების დამადასტურებელ მოწმობებს გადავცემთ, მინდა მიულოცო ყველა ამ ოჯახს და ეს სიხარული, რაც მოდის ამ ადამიანების, ამ ოჯახების მხრიდან, ნამდვილად ჩემთვის, ჩემი თანაგუნდელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და სასიხარულოა და ჩვენ გაჩერებას არ ვაპირებთ მომდევნო წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, ეს პროექტი გაგრძელდება და ყველას, ვისაც ანალოგიური პრობლემა აწუხებს, მაქსიმალურად დავეხმარებით, გვერდში დაუდგებით ინფორმაციისთვის, მე ხშირად ვამბობ და კიდევ ერთხელ გაგიზიარებთ, ვისაც ანალოგიური პრობლემები აწუხებს, ცხოვრობს სახელმწიფო დაწესებულებებში, შენობანაგებობებში და წლებია, უკვე ათეული წლებია ვერ ახერხებს დაკანონებას, აუცილებლად უნდა მიმართოთ იმ რაიონისვე გამგეობას, სადაც თქვენ ცხოვრობთ. Და მოგაწვიან ყველანაირ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ რა საბუთები, თუ რა დოკუმენტაცია არის შესაგროვებელი, რომ შემდეგ მუნიციპალიტეტში იყოს ეს ყველაფერი წარმოდგენილი და ჩვენ მივიღოთ გადაწყვეტილებები და გადავაგზავნოთ საკრებულოში იმისთვის, რომ თქვენ გადმოგეცეთ ეს საცხოვრებელი ფართების საკუთრებაში. Რამოდენიმე ასეული მილიონის ქონება არის უკვე გადაცემული საკუთრებაში და ეს პროექტი, რა თქმა უნდა, მომავალშიც გაგრძელდება, რადგან ძალიან ბევრ ოჯახს ვაბედნიერებთ. გასულ კვირას დასრულდა გარე რეკლამების განთავსებაზე 15-წლიანი უფლების მოპოვებაზე გამოცხადებული აუქციონი, რომელშიც ორი დაინტერესებული სუბიექტი მონაწილეობდა. Შედგა ვაჭრობა და გამარჯვებული ყავს შეპესე ალმა 15-წლიანი უფლება ჯამურად ორლოტად 34 მილიონ ლარად გაიყიდა, რომელსაც მუნიციპალიტეტი შესაბამისი ხელშეკრულების გაფორმებიდან მომდევნო 10 დღის განმავლობაში მიიღებს. როგორც კი მოხდება ხელშეკრულების გაფორმება, ამ ხელშეკრულების გაფორმებიდან 10 დღის განმავლობაში კომპანიას აქვს ვალდებულება ეს თანხა ჩარიცხოს დედაქალაქის ბიუჯეტში, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან საინტერესო და კარგ პროექტებს განვახორციელებთ ქალაქში მომდევნო წლების განმავლობაში. ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა. დღეს ახლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ დღის ეს რიგით გათვალისწინებულ საკითხებზე. პირველი მომხსენებელი გელა ჩივიაშვილი.